ხები. როდის დაინახეთ პირველად შიშველი მანდილოსანი? შიშველი მანდილოსანი ერთი კვირის წინათ. ჰქონდა თუ არა სექსი მასთან? კი. როგორი? ბევრი სექსი მქონდა. გიჟური თუ როგორი? გიჟური. და აგვიღწერეთ საერთოდ სექსში როგორი ხართ? როგორ? სექსში როგორი ხართ აგვიღწერეთ? აგიღწერო რანაირად? აი რა განსხვავებული თვისება გაქვთ მაგალითად სექსში, რაც სხვა მამაკაც არ გააჩნია? პოზა, რა პოზა გაქვთ? ოზა, პოზა ზემოდან და წაკუზული. და რომელი უფრო მოგწონთ ამ ორიდან? მაორიდან. ზემოდან რომ აჯდია ხალი ტიტველი. და ზემოდან რომ გაჯდიათ, აი თქვენი განცხადებით, ხალი ტიტველი ძალიან ხსია მომნეებთ? ძალიან. ჩემზე დიდი პატივი არის მაგი. რო ზემოდან გაჯდიათ? რო ზემოდან მაჯდია. და მომისმინეთ, ახლა გისმენ. მკერდი, მკერდს როგორ შეფასებას გაუკეთებ? მკერდს გაუკეთებ შეფასებას, დიდი ძუძუები უნდა კონდეს და 100 ამხელა მოდელი. ძუძუები რძე გიყვართ? რძე არ მიყვარს, რძე მეზიზღება. და რო გადმოდინდება მკერდიდან რძე, კარგი ქალის მკერდიდან როგორ არსვამთ? სმით არა. სტივენი არა ვარ, მაგნაირი რამე რო გავაკეთო ხართ. გასაგებია. ბატონო სერგო, საზოგადოებას კარგად მოეხსენებათ, რომ თქვენ ჰოლივუდში ცხოვრობდით 10 წელი და იქ 10 წელი. იქ ძალიან მოგეხსენებათ, მანდილოსნები ძალიან მომწონები ცხოვრობენ და ბევრ მანდილოსანთან ჰქონდათ სექსი ჰოლივუდში. მაგალითად, ცნობილ მსახიობებთან თუ ჰქონდათ სექსი? ჰოლივუდში, რომელსაც მე ვიცნობ, ძმაო. ჰოლივუდში. ხო, ჰოლივუდში, რომელსაც მე ვიცნობ. მე ვიყავი ჩემო ძმაო ერთხელ წასული თბილისში. დიახ. ახლა რა ხდებოდა თბილისში? დიახ. მე ვიყავი სასტუმროში იქან. დიახ. დათო ბატონო. დიახ. თბილისში სასტუმროში თვითონ. რომელიც ხალიც მომტყანი 4-ჯერ? დიახ. დაორსულდა. მე წევიდა იქალი ექიმთან და მე შალა მოცელი. დიახ. ბოლში არაყვა. მე ამიტომ ჩემოდათო, რომელიც მომტყანი, იქალი გავლახე. დიახ. გავლახე იმის გულებისა ეკუთნოდა. ჯეს ერთი წადის შენი დედა მომტყნაო, სერგო ბოლოში მითხრა სიტყვა. ეგი არ ვაპატიე, შენი დედაც და შენი ოჯახიც თქო მე ვთხარი. ახლა მეორე მოვიდა კიდე ხალი შემოვიდა ოთახში, იგიც მომტყანი სამჯერ გამოუღებლად. იმეორე უფრო ჯობდა ვიდრე პირველი. დიახ, თქვენ წეხან ბძანეთ რომ კიდე რა უნდა შემეკითხო? გამოღებაში რამ შეგიშალათ ხელი? ხო ახსენეთ რომ გამოუღებლად ასე ვთქვათ. ტყანი. დიახ, რამ შეგიშალათ ხელი გამოღებაში? გამოღებაში. რამ შემიშალა დათო ბატონო ხელი და ერთ ხლები ჭმა მითხრა მაკალის ღირსი არახარო. ამის გულებისა ერთი ომი ავტეხე. დიახ. გავლახე იბიჭი და ვასისხლიანე. მერე მოვიდა პატრული, ჩააჯინა პატრონმა და წაიყვანა მილიციაში, გამყობილებაში. ებიჭი. დიახ. აი ამის გულებისა რა მოხდა? გასაგებია. ცოლის შერთვას არაპირებთ? ცოლის შერთვას დიდი ბოდიში და თუ არავინ არ მომყობა. მოგეხსენებათ, პატიოსანი ქალების დეფიციტი არის ახლა ჩვენ ქვეყანაში და მთლიანად მთელ ევროპაში. მოგეხსენება! ქუთაისში როცა მე ვთყანი, ქალი პირველი ვიდეო გედე იყო ამან. წადიდა მიჩივლე. როგორ გეკადრებათ რა ჩივლებას? არა, როგორ გეკადრება? გეთაყვა. სერიალ. მე შენ ჭკვაზე არ დევიგულებ. თამ სერიალებს ყურობ? კი, ყოველ დღე. დინასტიას ყურობდით ადრეულ წლებში? დინასტიას, სექსის დინასტიას კი. კასანდრას? კასანდრა არ მიყურებია, მაგრამ რომელიც მე უყურე სექსის გამო, ჩემოდათო იმას კი აღიხსნი. დიახ. ერთხელ ვარ მეზობლის სახლში. დიახ. დათო. ახლა ამ მეზობლის სახლში რა ხდება? რა ხდება ჩემოდათო ამ მეზობლის სახლში, ჩემ მეზობლის სახლში და გეტყვი. კომპიუტერი აქ მაგას ნაყიდი. ნაყიდი. დიდხმაზე გელაპარაკები რო გეიგო. და დევასო სამან. ამას. კომპიუტერი აქ ნაყიდი. დიახ.
დისკი იმაში აქ ჩადებული, რა ქვია. Ატარა იმას რა ქვია? დივიჩ. კეისი. დივიჩ. აქ დისკი სექსის. უყურებს ახლა ებიჭი და აუდგა. აუდგა და ხალი ვერ ნახა. ხალი ვერ ნახა ამ ბიჭმა, რო აუდგა. ახლა მე უთხარი მაგას. მე მოგიყვან ახლა ვინც მოგცემს ხალთქო. არ მოტყნავდა დედის დედა გაკ მოტყნულიო. მე უთხარი აგერ ვინც იყო ვიდეოსტი. დია. იმას. ძალიან გასაგებად და კიდევ განაგზეთ ასეთი საუბარი თხოვთ ბატონო სერგო. კიდევაც გავნაგზო? კი ბატონო. ძალიან აზრიანი საუბარი გაქვთ ეხლა. ძალიან აზრიანი, ძალიან. აზრში შევედი, იმნაირ აზრში უფლება რომ მომეცი დათო ბატონო. და რო დაგვებადოს ჭეშმარიტება საუბარში. ჭეშმარიტება რო დაგვებადოს. რა თქმა უნდა, განაგზეთ. კი ბატონო. მივედი და იმ ბიჭთან მივიყვანე ხალი. ნელას ვიადი არ შეგაშალოს ხელი და განაგზეთ, განაგზეთ. ავთო არ შეგაშალოს ხელი ძმა. მივედი და მივიყვანე ხალი. ტიტველი ჩამოდათო. დია. ტიტველი ჩოუგორდი, ჩოუგორდა დედამოტყნული ხალი ამ ბიჭ ტიტველი ლოგინში. მე უთხარი ამ ბიჭ, ამ ტიპს უთხარი ავთო ბატონო, რა უთხარი იცი ავთო ბატონო? მოტყანი თქო, ტიტველია ხალი თქო. არ მოტყნა. დედის გვარი მოუტყარი? ხელი რამ შეუშალა? ჰა? ხელი რამ შეუშალა მაგამ ეს განხორციელებაში? მაგან ხორციელებაში ხელი არავის არ შეეშლია. ჩემოდათო. მე შემაგინა პირველად. თვითონ ამ ბიჭმა. სალამდე დაიწყო სექსი. დია. ხო, პირველად. ახლა რა ვქენი დათო ბატონო? ხალი არ მოტყნა. ჩავაცვი და გავაგდე იქალი. მანქანა მეელოდებოდა გარეთ ძმაკაცის დათო. ჩავაჯინე ძმაკაცის მანქანაში. ახლა რა ვქენი? შევარდი იმ ბიჭთან. ტიტველი ვარ. დანაამაში. ტრიაპკაში ისა ჩადებული მაგ და ამაში მაგ ჯიბეში დანა. დია. რა ვქენი ახლა? 20 წუთი არ გასულა და შენი დედის მუტელი გავხიეო სერგო. ივა პანჯრიდან ეგი. კამანდილოსანი გაგინე? არა, ბიჭი თითო. მამაკაცი. მამაკაცი, მამაკაცი. ახლა მე რა ვქენი? შენი ოჯახიც მოვტყნა და შენ მოგიტყნა დაბადება მე უთხარი. და კოჰაბიტაცია არ ქონდათ ესე იგი ოჯახში? ყოფა 1000-ზე არ ქონდა მაგას. კოჰაბიტაცია. ხო, არ ქონდა არამი. მე უთხარი, შენი ოჯახიც და შენი კვარიც თქო. დემეჯახები თქო მე უთხარი ამას ამ პიროვნებას. დია. მოგიტყნავ დედის დედას აკლემის წიხლით თქო. დია. ეს წიხლი რა ვარ შეინახა და დამთავრა ბაზარი. არაფერ არ გეუნები სერგო. გამოიყენა დუმილის უფლება. დუმილის უფლება, ესე იგი ბოლომდე გამოიყენა. ახლა მეორე ეს რა შემეკითხები ბატონო დათო. რო გავნაგზო, შენ მითხარი განაგზეო და მეორე რა იქნება ბატონო დათო? ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვით გადმოვა თქვენთან ბატონო სერგო. საქართველოში საჭირო რა ის შეკითხვა გაქ? შენ მომიტყანი დღეს ტვინი, მიდი. გასაგებია, მაგრამ უნდა მადროოდ რისი შეკითხვაც. გადროვებ. საქართველოში საჭირო არის თუ არა იყოს ქალიშვილობის ინსტიტუტი? და საქართველო არის თუ არა დღეს ქვეყანა ქალიშვილობის ინსტიტუტი? განაგძეთ. შენ განაგზე, მე არ ვიცი ბოლომდე. მე ვამბობ რომ გისმენ. მე ვამბობ რომ არის საჭირო ქალიშვილობის ინსტიტუტი. ინსტიტუტი. მერე, მაგრამ სექსუალურ რევოლუციაში, სექსუალურ ცხოვრებაში. ხო. თქვენ. კი, მე პირადად ამ 44 წლის მანძილზე, რაც გიცხოვრიათ ამ ტანჯულწუთის სოფელში, რა გააკეთეთ იმის ფასი, რომ თქვენს წინაშე თქვენ იმსახურებდეთ, რომ კარგი მანდილოსანი გაშიშვლეს თქვენ წინაშე და კონდეთ მასთან სექსი. იმსახურებთ თუ არა ამას? გადაავლეთ თქვენ გამრიცხოვრებას თვალი. მე ცხოვრებას გადავავლე დიდი ხანია თვალი დათო. დია. ჩემ ცხოვრებას გადავავლე დიდი ხანია თვალი. შენ დამიმიზნე ვიდეო ბიჭო. რა თქმა უნდა. ხო. რო კარგად მე თვალი გადავავლე ძმაო. ახლა ეს მითხარი. ძმაკაცი მყავს ერთი დათო ბატონო და მაგას ჩემ სიცოცხლეში არ მოუყვანია ხალი. დია.
ახლა ერთ შეკითხვას მოგცემ შენ ბატონო დათო. უნდა გამცე კონკრეტულად პასუხი. რა თქმა უნდა, ყველანაირად პასუხი. შევეცდები. შეცდები კი არა, უნდა გამცე. დიახ, გაგცემთ. მიტომ რომ დიდი ბოდიში შენთან შენი მსახიობი ვარ, ძმაო დათო და ხელს არ გამარტყა. რა თქმა უნდა, ჩვენი თეატრის მშობლიური თეატრის მსახიობი ბზანდებით. კი ბატონო. მთელი ეს 50 წელი გაატარეთ სცენაზე თქვენ. კი ბატონო. მრავალი მაყურებელი გიკრავდათ ტაშ, თბილისში, ხაიში, ბათუმში, რუსთავში, ლაგოდეხში, თელავში, ოზურგეთში და აი ასე მთელ ევროპაში რა, ასე რომ გიწევთ. მეტი არ გააგზელო ახლა მე მაცალა კითხვა. დიახ. ახლა დათო ბატონო როდის მომატყნევინებ ქალს? რომელ პერიოდში და ტიტველი რო იყოს იქალითლა? და გინდათ რომ გაგცეთ მართალი პასუხი ამ კითხვაზე. ამის კითხვა გემეცი და დანარჩენ გეტყვი და დაგატორმუზებ. მე თქვენ კი ქალს კი ბატონო შეგახვედრებთ მაშინ, როდესაც როდის თქვენ რაც წინა საუბრებში განაცხადეთ, როცა აგიდგებათ და როცა არ შეიცვენთ თავს და გეკნებათ კაცური ღირსება, აი მაშინ. მაშინ. ახლა ეს მითხარი. ერთი სიტყვა ბატონო დათო. დიახ. რომელიც მე თან სპექტაკლში მე მონაწილეობა. სერგო ადამიანი ცნობილი სპექტაკლი, კი? სერგო არის ცნობილი სპექტაკლი. სათაურია სპექტაკლი სერგო ადამიანი ასეთი სპექტაკლი. ადამიანი სერგოა ასეთი სპექტაკლი. ახლა რა შეგეკითხები ბატონო დათო? დათო ბატონო. დათო ბატონო. გისმენთ, გისმენთ. როდის წამიყვან? ეგი მაინტერესებს ბოლომდე. ტიტველ ქალთან. ტიტველ ქალთან წაგიყვანთ, როცა იქნება ფილმის გადაღება. კი ბატონო. გადასაღებ მოედანზე. თქვენ შეგიყვანთ? კი ბატონო. გეკნებათ თეთრი ფერის, ასე რომ ვთქვათ, ძველ ქართულად როიცი ან ხალათი მომცმული. მომცმული. მერე შეგიყვანთ გადასაღებ მოედანზე. გადასაღებ მოედანზე შეგიყვანთ? კი, მერე.